საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია რვათებერვალს წმინდა კეთილმსახურ დიდ მეფეს დავით აღმაშენებელს მოიხსენიებს. წმინდანისადმი საავედრებელი პარაკლისი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ სიონის საპატრიარქო ტაძარში აყვავლინა. წმინდანის ხსენების დღეს კიდევ ერთი გამორჩეული ისტორიული მოვლენა უკავშირდება. 1918 წელს ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი დაარსდა. წმინდა მეფე დავით აღმაშენებელს ესმოდა ქვეყნის წარმატების საწინდარი მძლავრი განათლების სისტემის არსებობა რომ იყო. მის სახელთანაა დაკავშირებული დიდი საგანმანათლებლო და კულტურული კერის, გელათის აკადემიის დაარსება. ამიტომაც შემთხვევითი არაა, რომ უნივერსიტეტის გახსნა ივანე ჯავახიშვილმა და მისმა თანამოაზრეებმა სწორედ ამ დღეს დაამთხვიეს. საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარმა უმაღლესი სასწავლებლის მნიშვნელობაზე ისაუბრა და მრევლს წმინდანის ხსენების დღესთან ერთად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის 98 წლის იუბილე მიულოცა. ილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს წმინდა მეფე დავით აღმაშენებელის ხსენების დღეს. ეს თარიღი, ეს დღესასწაული განსაკუთრებულია საქართველოსთვის, ჩვენთვის. წმინდა დავით აღმაშენებელი თითქოს გახდა სიმბოლო საქართველოსი. მისი თავდადებული მოღვაწეობა მაგალითია ჩვენთვის. 16 წლის ჭაბუკს დაადგეს ეს უმძიმესი გვირგვინი მეფობისა და მან გამოიჩინა რაღაცაოცარი სიბრძნე. ანალიტიკური აზროვნება, წინდახედული გეგმები, დიდგორის ომი თითქოს არ დამთავრებულა და სიმბოლო არის საქართველოს ბრძოლისა და გამარჯვებისა. საოცარი გონება გააჩნდა დავით აღმაშენებელს. აღზრდილი იყო სასულიერო პირის მიერ და ჩვენთვის ეს დღესასწაული არის განსაკუთრებული კიდევ იმით, რომ ამ დღეს იყო ნაკურთხი ჩვენი ალმა მატერ სახელმწიფო უნივერსიტეტი. მრავალმა სასულიერო პირმა დაამთავრა ეს სასწავლებელი და დავით აღმაშენებელის სიტყვები, როცა დაარსდა გელათის აკადემია, როდესაც უნდა ყოფილიყო ახალი ათინა და მეორე იერუსალიმი, თავისი მეცნიერებით და სულიერებით, ეს თითქოს გადმოვიდა ჩვენ სასწავლებლებზე და ყოველი სასწავლებელი უნდა ხელმძღვანელობდეს ამ გეგმით, ამ სულიერი სიმაღლით. მე მინდა მიულოცო რექტორს, რექტორად პროფესორ მასწავლებლებს, სტუდენტებს, მომსახურე პერსონალს ეს დიდი დღესასწაული
ღმერთმა ინებოს, რომ დავით აღმაშენებელის ლოცვით მშვიდობას უფევდეს საქართველოში. Улоцамთა საქართველოს დღევანდელ დღესასწაულს დავითობას ულოცავ ყველას და განსაკუთრებით დავითებს. მინდა მიულოცო სრულიად საქრისტიანოს, მინდა ვისურვო რომ საქართველო ისეთი ძლიერი და გამწკენებული იყოს, როგორც დავითის მეფობის ხანაში იყო და უსურებ სრულიად საქართველოს ყოველივეს იგეთეს და პატრიარქმა ბრძანა და ეს ნამდვილად ესია, დიდგორი არ დასრულებულა, ჩვენ ამ ბრძოლას ვაგრძელებთ და იმედია პატრიარქის ლოცვაკურთხევით ბოლომდე მივიყვანთ საქართველოს გამწიანების და გაძლიერებისათვის ბრძოლას. დღეს განსაკუთრებული დღეა სრულიად საქართველოსათვის. სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა პარაკლისი, რომელიც წმინდა დავით აღმაშენებელს მიეძღვნა. გილოცავთ, ულოცავ სრულიად საქართველოს დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს და დავით აღმაშენებლის სადარი პოლიტიკოსები მოვლენოდეს ჩვენ ქვეყანას და გამოიყვანოს ამ მძიმე ვითარებიდან. და მოედროს მინდა მიულოცო თბილისის უნივერსიტეტს და არა მარტო თბილისის უნივერსიტეტს, ყველა უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებას, რომელიც ამოიზარდა ამ დედა უნივერსიტეტიდან და რომელმაც ძალიან დიდი როლი შეასრულა და მომავალშიც უნდა შეასრულოს ჩვენი ქვეყნის წინსვლისა და წარმატების საქმეში. წმინდა მეფე დავით აღმაშენებელი ძლიერ პოლიტიკურ ფიგურასთან ერთად იყო დიდი ქრისტიანი და უდიდესი სულიერების მატარებელი მეფე. მას საუკეთესო განათლება ჰქონდა მიღებული. კარგად იცოდა ღვთისმეტყველება და როგორც მემატიანეები აღნიშნავდნენ, კითხვა ძალიან უყვარდა. წმინდა მეფე დავით მეოთხემ თავისი წვლილი შეიტანა ქართული ჰიმნოგრაფიის განვითარების საქმეშიც. მის კალამს ეკუთვნის სინანულის შესანიშნავი ოდა „გალობანი სინანულისანი“. წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის სახელს უკავშირდება ეკლესიის უმნიშვნელოვანესი მოვლენა 1103 წლის, ზოგიერთი ცნობით 1104 წლის რუის ურბნისის საეკლესიო კრება. აღნიშნულმა კრებამ უდიდესი როლი ითამაშა ეკლესიის გაჯანსაღებისა და განმტკიცების საქმეში. დავით აღმაშენებლის ინიციატივით გაერთიანდა ჭყონდიდელისა და მწიგნობართუხუცესის თანამდებობები, რომლის შემდეგაც ჭყონდიდელ მწიგნობართუხუცესი გახდა როგორც მაღალი სამოქალაქო, ასევე საეკლესიო მმართველი. წმინდა მეფე დავითი დიდი ქველმოქმედი და მოწყალე ადამიანი იყო. ის ეხმარებოდა უპოვრებს და მათ განათლების მიღების საშუალებას აძლევდა. მან შექმნა და დააარსა მოწყალების სახლები და თავშესაფრები. მის სახელთანაა დაკავშირებული 1106 წელს გელათის ტაძრის მშენებლობის დაწყება. მისივე განკარგულებით აგებულა ღვთისმშობლის სახელობის ეკლესია შიომღვიმეში. წმინდა მეფე დავითის მთელი მოღვაწეობა სამშობლოსა და სარწმუნოების უდიდესი სიყვარულის მაგალითია. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ როდესაც მეფე ბრძოლებიდან გამარჯვებული ბრუნდებოდა, მრავალი დამსახურებული ქებადიტების მიუხედავად, რასაც მისთვის ქართველი ერი ყოველთვის იმედებდა, ყველა გამარჯვებაში უფლისხელს ხედავდა. მას არაფრად მიაჩნდა საკუთარი გმირობა და ყოველთვის ამბობდა, რომ გამარჯვების მთავარი მიზეზი უფლისწყალობა და შემწეობა იყო. 1121 წელს დავით მეოთხის ხელმძღვანელობით ქართველებმა სასტიკად დაამარცხეს მუსლიმთა კოალიციური ლაშქარი და საქართველოს სასტიკი აოხრებისა და შესაძლოა სრული განადგურების განიხსნა. ამ ბრძოლაში ყველასთვის ხილული იყო წმინდა დიდმოწამე გიორგის შეწევნა ქრისტიანული მხედრობისადმი. მეფე დავით მეოთხე საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ წმინდანთა დასში შერაცხა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდს დაარსებიდან 11 წელი შეუსრულდა. საიუბილეო თარიღის აღსანიშნავად სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნედარესმა ილიამ მეორემ ფონდის წევრებთან შეხვედრა გამართა. ღონისძიებას მინისტრთა კაბინეტების, ასევე დედაქალაქის მერიისა და საკრებულოს წარმომადგენლები, ფონდის მმართველი საბჭოს წევრები, სამეცნიერო საზოგადოება და საგრანტო კონკურსების გამარჯვებულები ესწრებოდნენ. შეხვედრაზე ფონდის ხელმძღვანელმა ლაშა ჟვანიამ დამსწრე საზოგადოების წინაშე იმ ძირითად საქმიანობაზე ისაუბრა, რომელსაც კათოლიკოს პატრიარქის ფონდი 2005 წლიდან ასრულებს. დღესო რამდენიმე წარმომადგენელს გაწეული საქმიანობისთვის მადლობის იგელებიც გადაეცა. 10 წლის განმავლობაში რაღაც გაკეთდა მნიშვნელოვანი. მომავალშიც ალბათ გაკეთდება. მე მაქვს ერთი წინადადება. ჩვენ საპატრიარქომ შექმნა ორი სახლი. ერთი სპარსეთიდან ჩამოსული ახალგაზრდებისათვის, მეორე თურქეთიდან ჩამოსული ახალგაზრდების. ისედი რო ჩამოდიან, ბინა არ აქვს და
მიდიან ამ სახლებში და იქ დროებით იქ არიან. მე მინდა თქვენ ყურადღება მივაქციო ერთ საკითხს. მრავალი ახალგაზრდა და მრავალი ბავშვი უპატრონოა ქუჩებში. ხომ არ შეიძლება, რომ ჩვენმა ფონდმა იფიქროს უპატრონო ბავშვებისათვის და ადამიანებისათვის თავშესაფარზე, რომ ჰქონდეს მათ ქათევნების საშუალება. ბიაცის ხეში არ იყვნენ. მე მინდა მივმართო ქალაქის მერს, რომ დავითს იქნება გამოვნახოთ ადგილი და სახლი ამისათვის. ყველას გლოსავთ. განსაკუთრებით მე მინდა დავლოცო ჩვენი ფონდის წევრები და ღმერთმა დიდხანს გასცხო და ბევრი გააკეთებინოს იქეთ საქართველოსთვის. მადლობთ. საპატრიარქოს ფონდი ძალიან ბევრ მნიშვნელოვან პროექტს აფინანსებს, რაც ქართულ კულტურასთან, ხელოვნებასთან, ჩვენი ეროვნული საგანძურის გადარჩენასთან და მის შემდგომ განვითარებასთან არის დაკავშირებული. არის იგი პროექტებისა, სადაც ჩვენ ფონდთან ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ. განსაკუთრებით მინდა გამოვყო პროექტი ნავდგომიდან ამაღლებამდე, თბილისის ფერიაც არის ასევე აქტიურად ჩართული და მომავალშიც ვაგრძელებთ მჭიდრო თანამშრომლობას, რათა ბევრი საინტერესო გამოცემები, საინტერესო პროექტი და პროგრამა, რაც დაკავშირებული არის ჩვენს ქალაქთან, მისი კულტურის გადარჩენასთან, მის შემდგომ განვითარებასთან, ხელი შეუწყოთ ამ ყველაფერს და დაუტოვოთ ეს ყველაფერი ჩვენს მომავალ თაობას. როგორც წესი, ყოველწლიურად ჩვენ ვაბარებთ ანგარიშს, საზოგადოებას, ისევე როგორც ფონდის შემომწირველებს, მხარდამჭერებს, რა გაკეთა წლის განმავლობაში და სამომავლო პერსპექტივებს ვაცნობთ. ბოლო წლების განმავლობაში მის უწმინდესობასთან ხდებოდა ხოლმე საპატრიარქოში ეს შეხვედრები, ისევე როგორც საბჭოს სხდომები მისი უწმინდესობის თავმჯდომარეობით, მაგრამ წელს მან ისურვა, რომ დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს და ფონდის დაბადების დღეს ფონდის ძირითად ოფისს წვეოდა. ქონდა დაჯილდოება დღევანდელ დღეს იმ ადამიანების, რომლებიც ფონდს უდგანან გვერდში წლების განმავლობაში, ასევე შემომწირველების, ისევე როგორც საპატიო სიგელები გადავეცით ნელი ბერაიას, ქალბატონ ლია ბარნაბიშვილს და აზა ბასლანძეს. ასევე გათვალისწინებული იყო თამაზ გოგოტიშვილზე საპატიო სიგელის გადაცემა და ბატონი თამაზი გარდაიცვალა ორი დღის წინ. მის ოჯახს გადავეცით და ასევე მანაბა მაგომედოვა, რომელიც მუსლიმი ქალბატონი გახდა და ფონდს დაარსების დღიდან გვერდში ედგა. ქალბატონი მანაბაც გარდაცვლილი არის, მაგრამ მის ოჯახს გადავეცით პატრიარქის მადლობის სიგელი. ზუსტად 9 წლის წინ წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს ასევე დაფუძნდა საპატრიარქოს ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანი. ორგანიზაციის ხელმძღვანელობამ და ახალგაზრდებმა ეს დღე სამების საპატრიარქო ტაძრისგან ფეხით იმსოლობით აღნიშნეს. დღევანდელ დღეს დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს ჩვენი 9 წლის იუბილეა დავითიანის ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის და გვინდა ჩვენი სიყვარული გამოვხატოთ დღევანდელი დღის მიმართ, ჩვენი უწმინდესის მიმართ, ჩვენი ახალგაზრდები უწმინდეს დახვდებიან დღეს და გაემართებიან უკვე ლოცვითიცოლობით, სადაც ჩვენ ფარულხაც დავით აღმაშენებს და დავით მეფსალმუნისხაც გადავობრძანებს სამების საკათედრო ტაძარში, აღმოვლენ პარაკის და შემდეგ სიმბოლურად სანთლებით ხელში გავასახიერებთ ერთიანი საქართველოს რუკას და ამით მივაგებთ კიდევ ერთხელ დავით აღმაშენებლის ხსენებას პატივს. ათასცხრაასთვრამეტი წლის 8 თებერვალი. ეს ის თარიღია, როდესაც კავკასიაში პირველი უმაღლესი სასწავლებელი დაარსდა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი 98 წლის იუბილეს აღნიშნავს. ამ თარიღთან დაკავშირებით სასწავლო დაწესებულების რექტორმა ვლადიმერ პაპავამ, განათლებისა და მეცნიერების მინისტრ თამარ სანიკიძესთან ერთად სხვადასხვა ფაკულტეტისა და კვლევითი ინსტიტუტების თანამშრომლები ივანე ჯავახიშვილის მედლებით დააჯილდოვა. შეხვედრის დასასრულს კი დოკუმენტური ფილმის სათავეებთან ჩვენება გაიმართა. სურათი საქართველოში უმაღლესი სამედიცინო განათლების დამკვიდრების პირველ ნაბიჯებს ასახავს. ღონისძიებას ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური, პროფესორები, სტუდენტები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. 1918 წელს
ისეთი ადამიანების დამსახურებით, როგორც იყო ივანე ჯავახიშვილი, ექვთიმე თაყაიშვილი, პეტრე მელიქიშვილი. მოხდა ყველაფერი ამის დაგეგმა და კავკასიაში პირველი უნივერსიტეტი დაფუძნდა. Და თქმა უნდა, მაშინ ეს იყო ერთი კონკრეტული ფაკულტეტის ფარგლებში, მაგრამ დღეს ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი არის ერთ-ერთი საქართველოში ყველაზე დიდი უნივერსიტეტი, რომელსაც 22000 სტუდენტზე მეტი ჰყავს. მე მინდა მიულოცო უნივერსიტეტის დღევანდელი დღე, წარმატება, განვითარება, უსურვო. მე მიულოცო უნივერსიტეტის ყველა პროფესორს, ყველა სტუდენტს, კურსდამთავრებულს, სრულიად საქართველოს და იმედი მაქვს, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი იქნება რეალურად ძალიან ძლიერი უნივერსიტეტი და ღირსეულადღეს დაიკავებს მსოფლიოს უნივერსიტეტების საზოგადოებაში. სრულიად საქართველოს ლოცავ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაბადების დღეს. ეს არის მნიშვნელოვანი თარიღი ქართველი ერისთვის. ამით იწყება პირველი უმაღლეს სასწავლებელი და ეს არის დასაბამი სხვა უმაღლეს სასწავლებლების შექმნის, ქართული მეცნიერების განვითარების და სიმბოლურია, რომ უნივერსიტეტი და დემოკრატიული რესპუბლიკა ერთ წელს ერთად დაიბადა. მეოცე საუკუნის დასაწყისში საზოგადოების მხოლოდ მცირე ნაწილს სჯეროდა, რომ ვერისუბნის განაპირას აგებული სათავადაზნაურო გიმნაზიის შენობა ქართული ტრადიციების აღორძინებისა და საქართველოში უმაღლესი განათლების სიმბოლოდ იქცეოდა. 1917 წლის თებერვლის რევოლუციის პირველი დღეებიდანვე პეტერბურგში მყოფმა ივანე ჯავახიშვილმა აქტიურად დაიწყო უმაღლესი სასწავლებლის გახსნისთვის მზადება. 12 მაისს თბილისში პეტრე მელიქიშვილის ბინაში უნივერსიტეტის საზოგადოების დამფუძნებელთა პირველი შეკრება გაიმართა. შეხვედრას ექვთიმე თაყაიშვილი ხელმძღვანელობდა. ამ დღეს შეიქმნა ქართული თავისუფალი უნივერსიტეტის საზოგადოება, რომელმაც დიდი როლი შეასრულა უმაღლესი სასწავლებლის დაარსების საქმეში. 1917 წლის შემოდგომაზე უნივერსიტეტის დამფუძნებელთა მუშაობა უმაღლესი სასწავლებლის გასახსნელად კიდევ უფრო გაძლიერდა. გადაწყდა, რომ თავდაპირველად დაარსებულიყო მხოლოდ ერთი, სიბრძნის მეტყველების ფაკულტეტი, რომელიც გააერთიანებდა ჰუმანიტარულ დარგებს, აგრეთვე ბუნების მეტყველებასა და მათემატიკას. დეკემბრის ბოლოს პრესაში უკვე გაჩნდა განცხადება ქართულ უნივერსიტეტში სტუდენტების მიღების შესახებ. უნივერსიტეტის მთავარი დამფუძნებელი ცნობილი ქართველი ისტორიკოსი და აკადემიკოსი ივანე ჯავახიშვილი იყო. დამფუძნებელთა საზოგადოების წევრებს შორის იყვნენ შალვა ნოცუბიძე, დიმიტრი უზნაძე, გრიგოლ წერეთელი, აკაკი შანიძე, ანდრია რაზმაძე, იოსებ ყიფშიძე, კორნელი კეკელიძე, პეტრე მელიქიშვილი, კონსტანტინე აფხაზი, გრიგოლ გველესიანი, ექვთიმე თაყაიშვილი და გიორგი ახვლედიანი. 1918 წლის 8 თებერვალს უნივერსიტეტის გახსნისა და წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს უმაღლესი სასწავლებლის ეზოში მდებარე ეკლესიაში წირვალოცვა პირველად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა კირიონ მეორემ აღავლინა და უნივერსიტეტის შენობა აკურთხა. უნივერსიტეტის პირველ რექტორად ივანე ჯავახიშვილის წარდგენით ცნობილი ქართველი ქიმიკოსი პეტრე მელიქიშვილი აირჩიეს. დღეს უკვე ძნელად წარმოსადგენია, თუ რა რთულ პირობებში მიმდინარეობდა პირველი ქართული უმაღლესი სასწავლებლის აგების პროცესი, რომელშიც სახელმწიფო სრულებით არ მონაწილეობდა. ასეთი მასშტაბური პროექტის ხორშესხმა კი მაშინდელ საზოგადოებასაც არარეალურად მიაჩნდა, თუმცა იყვნენ გამონაკლისები, რომელთა რწმენის, ოპტიმიზმისა და ღვაწლის შედეგად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი გაიხსნა. როგორც ივანე ჯავახიშვილი იგონებდა, მაშინ ქართული ინტელიგენცია ქართულად თითქმის აღარც კი საუბრობდა. აი ამ ვითარების გათვალისწინებით წარმოიდგინეთ, რა გმირობის ტოლფასია ივანე ჯავახიშვილის და მისი თანამებრძოლების გადაწყვეტილება, რომ მიატოვონ უკვე დამკვიდრებული ადგილი პეტერბურგში, სხვა უნივერსიტეტებში და ჩამოვიდნენ სამშობლოში და დაიწყონ უნივერსიტეტის გახსნისათვის ბრძოლა. რომელსაც უამრავი წინააღმდეგობა შეხვდა. წინააღმდეგობა შეხვდა უპირველეს ყოვლისა რუსეთის იმპერიისგან, რომელიც ინგრევა, მაგრამ ის მაინც ძალიან შემტევ რუსიფიკატორულ პოლიტიკას აგრძელებს და მხოლოდ ქართველი ხალხის იმედად დარჩენილია ივანე ჯავახიშვილი და მისი მეგობრები, მაგრამ მათმა შემართებამ გაიტანა ყველაფერი, გააკეთეს მათ იმისათვის, რომ გადაელახათ ეს უდეს წინააღმდეგობა და 1918 წლის 26 იანვარს, ახალი სტილით 8 თებერვალს, აღმაშენებლის ხსენების დღეს დაეარსებინათ ქართული უნივერსიტეტი. დაკისრებულ მისიას უმაღლესი სასწავლებელი დღესაც აგრძელებს. სასწავლო დაწესებულების მიზანს კვლავ ეროვნული თვითშეგნების გაღრმავება, თავისუფალი დემოკრატიული საზოგადოების ჩამოყალიბება, კულტურისა და მეცნიერების განვითარება და ერის ცივილიზაციის დონის ამაღლება წარმოადგენს.
ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის რეგისტრაცია 9 თებერვლიდან დაიწყება. სიახლეებისა და პროცედურების დეტალების შესახებ შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორმა მედიის წარმომადგენლებთან ისაუბრა. როგორც მაია მიმინაშვილმა განმარტა, რეგისტრაცია 3 ეტაპად ჩატარდება. აბიტურიენტებს პირადი მონაცემების შეტანა, საგამოცდო ქალაქის არჩევა და ჩასაბარებელი საგნების მითითება 15 მარტის 18 საათამდე შეეძლებათ. მოსწავლეს საშუალება ეძლევა 1 ივნისამდე არჩევითი საგანი და ენა შეცვალოს. მიმდინარე წელს აბიტურიენტებს საგამოცდო ბარათების პირადი გვერდიდან ამობეჭდვაც შეეძლებათ. როგორც შეხვედრაზე გახდა ცნობილი, 2016 წლის გამოცდები ნაწილობრივ ელექტრონული ფორმატით ჩატარდება, თუმცა ეს ცვლილება მხოლოდ ტესტის და არა პასუხების ფურცლის ელექტრონულად მიწოდებას ითვალისწინებს. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან სიახლეს ვთავაზობთ ჩვენს აპლიკანტებს და მათ შორის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, აბიტურიენტებს. ვთავაზობთ გამოცდის ჩაბარებას ნახევრად ელექტრონული ფორმით და ეს, რა თქმა უნდა, იწვევს გარკვეულ სიახლეებს, მნიშვნელოვან სიახლეებს რეგისტრაციის პროცესში. მათ ექნებათ შესაძლებლობა არა მხოლოდ რეიტინგულ ჩამონათვალში, ანუ უმაღლეს სასწავლებლების და ფაკულტეტების ჩამონათვალში განახორციელონ გარკვეული ცვლილებები, არამედ თვითონ საგნების არჩევანშიც. უკვე რეგისტრირებულ აბიტურიენტებს ექნებათ შესაძლებლობა 1 ივნისის ჩათვლით, ანუ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, შეიტანონ ცვლილებები საგამოცდო საგნების არჩევანში. ანუ პირობითად ვამობ, თუ აბიტურიენტმა აირჩია ისტორია და შემდეგ იფიქრა, რომ არა, ისტორია არ მინდა მირჩევნია გეოგრაფიის ჩაბარება, პირობითად ვამბობ, აი ამ ცვლილებების განხორციელების შესაძლებლობა ექნებათ 1 ივნისამდე. გარემოს და ცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი ტექნიკური შემადგენლობის განახლებას განაგრძობს. ზღვასა და ტბებზე პრევენციული და ოპერატიული ღონისძიებების განსახორციელებლად ახალი კატარღა, 3 მოტორიანი კატერი და გასაბერი ნავები იქნა შეძენილი. ტექნიკური შემადგენლობის წარდგინება ბათუმის ნავსადგურში გაიმართა. ღონისძიებას გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე ბესარიონ აბაშიძე დაესწრო და ახლად შეძენილი კატარღით განხორციელებულ პირველ ინსპექტირების პროცესშიც მიიღო მონაწილეობა. განვაგრძობთ დეპარტამენტის ტექნიკურ აღჭურვას. წელს უკვე შევიძინეთ 1 კატარღა და 3 კატერი, რომლითაც საქართველოს მთლიანად ტერიტორიაზე არსებულ ტბებზე სრულყოფილად მოახდენთ პრევენციულ ღონისძიებებს. ჩვენს სამართველოს გადმოერცა სწრაფმავალი კატარღა და უცნობ შემთხვევაში იმდენად მნიშვნელოვანი არ არის ტექნიკური აღჭურვა, თუმცა მაგასაც რა თქმა უნდა დიდი მნიშვნელობა აქვს, რამდენადაც სისრაფეს, ვინაიდან ოპერატიულობა ჩვენ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია და ეს კატარღა მოგვცემს საშუალებას როგორც თევზჭერის კუთხით, ასევე დაბინძურების კუთხით უფრო სწრაფად და უფრო ეფექტურად იმუშაოს ჩვენ სამართველო. თბილისის ევროპულმა ახალგაზრდულმა ცენტრმა 2015 წლის ანგარიში წარადგინა. შეხვედრაზე უძღების ხელმძღვანელმა გასულ წელს ჩატარებული პროექტები განიხილა. ალუდა გოგლიჩიძის განცხადებით, ცენტრი ახალგაზრდების საერთაშორისო პროექტებსა და ევროპის ახალგაზრდულ პოლიტიკაში მონაწილეობის მიღებას ითვალისწინებს. ამ მიმართულებით დაწესებულების მიერ არაერთი ღონისძიება ჩატარდა. მათ შორისაა სხვადასხვა თემაზე გამართული სემინარები, კონკურსები და საჯარო ლექციები. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, 2016 წელს სხვადასხვა სასწავლო შემეცნებითი პროგრამის განხორციელებაც იგეგმება. 2015 წლის ფარგლებში ჩვენ უზრუნყავით და შევძელით 7 ახალი პროექტის ინიცირება და დაახლოებით 50-მდე სხვადასხვა ტიპის აქტივობის განხორციელება. მათ შორის საერთაშორისო მასშტაბის ძალიან მჭიდრო კომუნიკაცია დამყარდა ევროპის შესაბამის სტრუქტურებთან, ვინც ახალგაზრდობის თემაზე არის პასუხისმგებელი. იყო სასწავლო პროგრამები, იყო სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები და ყველაფერი ეს, ასე ვთქვათ, ბუნებრივია, აქტიურად გრძელდება. მე რომ ხელი ახლა შემახო საწმყომ, ასე უწოდა არქიმანდრიტმა ადამმა ახალაძე თავის რიგით მეოთხე პოეტურ კრებულს, რომლის წარდგინებაც სამეფო უბნის თეატრში შედგა. წიგნმა ლექსების გარდა წერილები, ინტერვიუები და ესეები გააერთიანა. არქიმანდრიტმა ადამმა კრებული ტრაგიკულად გარდაცვლილი ერთადერთი შვილის ხსოვნას მიუძღვნა. წიგნი საქართველოს საპატრიარქოს წმინდა თამარმეფის სახელობის უნივერსიტეტის გამომცემლობა „მირგანისა“ და მიხეილ ახალაძის სახელობის ფონდ „მამაშველობის“ მიერ გამოიცა. დღევანდელი თემა გამომდინარეობს იმ წიგნიდან, რომელიც ბოლო ერთი წლის განმავლობაში დაიწერა ძირითადად და შეიქმნა. ეს არის თემა ოჯახური სიყვარულისა, თემა მამაშვილობისა, თემა პოეტის ბედის წერისა და ვფიქრობ, რომ
ყველაფერი ეს ამ საღამოს გაჟღერდება იმ ლექსებში, იმ ესეისტურ ტექსტებში, რომელიც წაკითხული იქნება და გვეხმარება მუსიკა, რომელიც აქ გაჟღერდება. ევროპარლამენტის საგანმანათლებლო კომისიის ხდომაზე გასული წლის ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ პროექტს ჭადრაკის სკოლაში განიხილავს. ამასთან დაკავშირებით ჭადრაკის სასახლეში პრესკონფერენცია გაიმართა. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, სხდომა 24 თებერვალს ჩატარდება ბრიუსელში, სადაც მონაწილეები სწავლების მიმდინარეობასა და სამომავლო პერსპექტივებზე იმსჯელებენ. შეხვედრას კომისიის წევრების გარდა ევროპის ჭადრაკის კავშირის პრეზიდენტი ზურაბ აზმაიფარაშვილი, მსოფლიო ვარსკვლავი იუდით პოლგარი და დარგის სხვა სპეციალისტები დაესწრებიან. აღნიშნული პროექტი არის ძალიან კარგი მაგალითი სახელმწიფოსა და ფედერაციის თანამშრომლობისა და გვახარებს ის, რომ ეს პროექტი მოწონებული იქნა ჩვენი ევროპელი პარტნიორების მიერ და ერთ-ერთი სანიმუშო პროექტად იქნება წარმოდგენილი და იმედია, რომ ევროპელი პარტნიორების თანადგომა ახალ შესაძლებლობას მისცემს. ჩვენ საჭადრაკო სკოლას 24 თებერვალს ევროპარლამენტის შენობაში მოხდება ჭადრაკის სხვადასხვა პროგრამები სხვადასხვა ქვეყნებში, სადაც ძირითადად წარმატებით ვითარდება ამ პროგრამების პრეზენტაცია, განხილვა, ამავე დროს რეკომენდაციები და რაც მთავარია ევროპარლამენტარების თვითონ შეხედულება იმისა, თუ რომელი პროგრამები გაიმსახურებენ მომავლისთვის გრანტებს.